გუშინ საღამოს LinkedIn-ზე მივიღე განსაკუთრებული წერილი, სადაც მსოფლიოს ნომერ პირველი stable coin-ი, თიზერი, ანუ USDT, რასაც ყოველდღიურად ხმარობთ, ტრეიდერები განსაკუთრებით, მომიწვიეს და შემომთავაზეს სამსახური. წარმოიდგინეთ. ბლოკჩეინის მრჩევლად. ხელფასი 400,000-მდე წლიური და ნუ ეხლა რა თქმა უნდა იქ ბონუსები კიდე ცალკე იქნება. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი, როგორ ხდება პროექტების დათმობა და გაყიდვა. ეს არის ეხლა დასაწყისი, იმიტომ ასე ვთქვათ, არაპირდაპირი შემოთავაზება იმ კუთხით, რომ იციან ვინც ვართ, რაც ვართ და ეს არის Luksume არის ყველას კონკურენტი, ყველას პირდაპირი კონკურენტი. არა მხოლოდ სტაბილური ქოინების, არამედ ნებისმიერი კრიპტოვალუტის. და საკმაოდ სასიამოვნოა ეს ფაქტი, რომ უკვე ესეთ დონეზე დაგვინახეს, იმიტომ რომ როდესაც ნომერ პირველი კრიპტო stable coin-ი შენ გეხმიანება და გთავაზობს სამსახურს ესეთ მაღალ დონეზე, ხო? ეს უკვე ნიშნავს, რომ Luksume არის მაგ დონეზე გასული და ამიტომ საინტერესოა სულ რაღაც ნახევარ მილიონად შეგვაფასეს ჯერჯერობით, როდესაც კომპანია ფინანსისტმა შეაფასა მილიარდ ნახევრად. ამ დღევანდელი კომპანიის valuation-ი არის მილიარდ ნახევარი. ეს არის valuation ნიშნავს 3-დან 5 წლამდე დაახლოებით ამ კაპიტალიზაციაზე რომ გავა ეს კომპანია. ასე რომ ვნახოთ, გავიყიდოთ ნახევარ მილიონად. ან საინტერესოა რაც რამდენად გავიყიდებით. დაველოდოთ სხვა შემოთავაზებებსაც და შეგატყობინებთ.